Sahel ta mami sa ta dazi sa ta dasuli sa suni sa ta chuen ta nas moit. Kilosat veranda vez desa saus. Kilosat gan desa saus. Ai dam faru bis sau de dim dam faru sa sene bai bada. Ce gati ești chuen? Chuen scoi ta nasers eclesias. Da pa la marfa de bok Christians. Vola adam. Am avut ce zebe. Ce și mari te vas? Sunt la Pogza, ubrisat în Mimolali, da, ai mati, e clasic, sloțul, da, mati, nu s-a șeit, e spalas. Acum că suli ce mi-a ucat să da polul lui ce mi-a sahar să spună, să mi se vezi, mi-a spalat ținut. Da, nu s-a rogun din nou. Da, e zgomarul, bun, am luat netaria, nu s-a țip, au ergat, nu s-a spus, nu tu ești de bă, tam dau din nou. Daul înălțe are sulis tu sîi sau pe biromosat vera feli verșesul. Mașin sulit. Eti mama am stânul nedru. Cauarul are gurki na sens găsit. Dai mașin es nateli. Mașin es simpulul. Și am udis da visat se es domnul eu bubenosia. Un nedurat mas nozdis sîtul. Căpă pau pau radam mem metsvevar vite. Ეს იმ სულის სიტყვებია, რომელიც დაუსრულებლად აკურთხებს გულით, გონებით და ენით უკაცს. მეცხვაინებას ჩვენი ამდაგვარი ღვთისადმი საყურება. დღეს უკვე უფრო სწორედ ცისკარზე უკვე დაიწყო სინანულის საგალობელის ამ გალობა და თქმა. სრავ განვითარ სინანულის და ჩვენი მეუწყვე. Კიდევ ჩვენთაგან ის სანაცვლოდ ამბობს ეს ეკლესია და საგალობელი, რომ ნამდვილად ჩვენი გულისა კარი გაიცნას უნდა სინანულისთვის. სინანული შეიძლება ბერს ესე ესმოდეს, რომ ჩამოთვალოს სოდები და მერე კარგი საქმეები მოყვეს. მაგრამ ეს სინანული არ არის. სინანული არის, როცა ადამიანი თავის თავს გამოიძიებს ბოლომდე და დაინახოს თავის თავს ისე, როგორადაც არის სინანულში. Da, masă de plan, șerțcoba, როგორც აი ახლა მეზვერეზე იყო სახარება ზაგეთული, შერცხება ღვთისა და ღვთისკენ თვალსაც ვერ ასწევს. თვალსაც ვერ ასწევს, რომ შეხედოს მას, მაგრამ გულწრფელია და სირცხვილშიც და სინანულშიც. მაშინ ღმერთი მას შეეწევა, მიხედავს და გამოიყვანს ამ მდგომარეობიდან. იმიტომ რომ ადამიანი ღვთისდიდებისათვის შეიქმნა. Boros, eșmac, sarsul, som, adamiane, biadi, de dâng, mec. Da, eșmac, angelozi, natlit musul, domnul, sam patal, eu am gad mor. I se vei robot scuat, pari se vei. Pari se vei, da, e ce, au cine, da, vreau să-i spas gani, kit, ha, da, spas gani, kit, ha, se goni, ha, au cine, ha. Ti si nașet gaz, elmul, erebit, ha, va ce vei, da, e unul. Rațiunea în jurul șimii țării, apoi vă persoasă, mi-a tăiat ce să-i văd, mi-a tăiat ce să-i văd. Mă misi, ceale și chetele, s-a cunoscut, ce-am înătoare, misi solistui, s-a arafis, montaniare, revenis, sau s-a rimalef, da s-a zganit, da s-a zganit, da s-a zganit, și era după martelă. Sau i-a rimalut, da zganit, da s-a zganit, da s-a zganit, da s-a zganit, Vechara, adamians, ჯოსეთი თანდაბალი ცოდვილი, რომელიც ხედავს. Da, rado. Imitam, ro, isas თანდაბობა, თავის ცოდვის დანახვის უნარი მიემადლება ღვთით. Radgan მიემადლება ღვთით სინანული, აი ამ სინანულს, ღვთის მოწყალებით, შეუძლია გადაფაროს და გამოასწოროს ეს დაცემა. Და სურვილი გაუღოს კვლავაც, ღვთის დიდებაში იყოს მოლოდინს. Ხოლო ვინ საქმეებით იკვეხნის, მაგრამ თავმომწონეა და სხვასგან იკითხავს, მას საფრთხეს, როგორც ნათლის ანგელოზი გამოედენა ზეციდან, ჯოჯოხეთში ჩავარდა, ისე თავმომწონე ადამიანი გამოედენება, დაიღუპება, დაეცემა და მისი დაცემა იქნება ძალიან წარა. ამის მაგალითები საეკლესიო ისტორიაში და ცხოვრებაში მრავლად გვაქვს სამწუხაროდ. Დღეს 60 კულო იყო წაკითხული. Საოცარი საკურველი 60 კულოა.
იმოთეს მიმართ ეპისტოლე. ეს ჩვენთვის ყოველთვის სასმენელად ითქვა მოციქულის მიერ. შემოდგომულ ხარ ჩემსა მოძღვრებასა, გულს მოდგინებასა, სარწმუნოებასა, სულგრძელებასა, სიყვარულსა და მოთმინებასა. დევნულებათა ვნებათა რავდენი შემეთქვია მე ანტიოქიას, შინას, იკონიას, ლუსტრას, რავდენი დევნა და ვითმინე და ყოველთაგან მისმა მე უფალმა. ეს სიტყვები ჩვენზეა ნათქვამი და ნათლად გამოხატავს ჩვენს მდგომარეობას, დევანებს. უფალს შეუდექით, როგორც მოციქული ამბობს, რომ ვისწავლოთ გულმოდგინება, საწმუნოება და საწმუნოებაში მეცნიერების ძებნა და ვიყვეთ სულგრძელნი, ჰქონდეს სიყვარული და მოთმინება. ლანძღავენ თუ ვაქებდეთ მათ, ვდევნიან თუ მადლობდეთ ღმერთს, თუ შეუგრაწყოფენ და ვადიდებდეთ ჩვენს შეურაცხყოფებს, რადგან მათი ამდაგვარი დამოკიდებულებით ჩვენი მოთმინება და ღვთისადმი სიყვარული უნდა გამტკიცდეს. თითქოს ჩვენი ნება თავისუფალი უნდა გაფოლადდეს, რომელსაც ვერაფერი ვერ დაარღვევს და ვერაფერი ვერ შეაცლევინებს აზრს. როგორც შემდეგ მოციქული ამბობს, რამდენიმე დევნა შეურაცხყოფა და ვითმინე, რამდენიმე დევნულობა ღვთისა დაკრება და ლანძღვა გინება. ყველაფერი დავძლიე ყველგან და ყველაფერში მისნამე ღმერთმა ჩემმა. ნამდვილად ესეა, ვინც მოითმენს ბოლომდე, იგი ცნობილია. მოწამეებს შესაშური მოთმინება აქვთ, რომელსაც ვერაფერი ვერ დაარღვევს. და ასევე ამბობს მოციქული, მხოლოდ ღმერთს შეუძლია გვესნას ყოველგვარი განსაცდელისა. ცელისამება იქნება თუ სიცრუე, რომელსაც ვთქვათ ფარისეულად სიმართლით ასაღებდეთ. ყველაფრისა ჩვენი მოთმინების სანაცვლოდ ღმერთმა დაგვიცოს მშვიდობით და თანდაბლობით. და ესე ამბობენ: შორის მაძიებელი, ჩვენს ნაცვლად თავად ღმერთი მოჰკითხავს. თითოეული სიტყვისთვის ადამიანს თითოეულ ჩვენთანაც მოგვიწევს სიტყვის გემა ღვთის წინაშე. და ვაი მას, ვინც სიცოცხლეში ცრუობს და დაუსრულებლად სიცრუეს ლაპარაკობს და აღწევს. თავის თავსაც აპყრობს და მართლმსმენელებსაც საშინელ სატანჯელს უზრუნველყოფს. მაგრამ ვინც რომ დააპყრობა 10, 20 თუ 1000-ები, ყველა იმ დაპყრობებულთა სულებისა სიმძიმე იმ პირველი მთქმელისა არის და იმ პირველი სიცრუის გამავრცელებელისა არის. და ყოველთავე, რომელთა ნებას ღვთისმსახურებით ცხოვრება ქრისტე იესოს მიერ იდევნებით, მთავარია შევასრულოთ მოციქულისა სწავლება, უფლისა ნათქვამი არ განურისხდეთ. იმიტომ რომ თუ გდენიან და მწყევლიან ვაკურთხებთ და ვლოცავთ ჩვენს მდევნელსა და მაწყებელს, ღმერთი ხედავს გულს, ხოლო უკეთურნი კაცნი და გრძნეული წარემატებოდნენ უძვირესისა მიმართ, აცდუნებდნენ და სცდებოდნენ. ხოლო შენ დაადგერ მას ზედა, რომელიცა გისავლიეს და გრწმენეს. უწყი ვისგან გისავლიეს? ქრისტესგან. ქრისტეს ხო დევნის, შეურაცხყოფს, სული დასამოს, საყვედრებელი და სალანძღავი სიტყვა არ დასცენია. იყო ღმერთკაცი, რომელიც უცოდველი იყო და ყველასი ჩვენი ვალი გადაიხადა. იტვირთა რა ჯვარზე სიკვდილი. და რამე თუ სიყრმითაგან საფთონი წიგნი იცი, რომელნი შემძლებელ არიან გარძნობაც შენ და ცხოვრებისათვის, სარწმუნოებით და ქრისტე იესოისითა. ესეა, ვინც უფლის სიტყვას უსმენს, ყველაფერი პასუხი სახარებაში და წმინდა წერილში წერია, რომ ჩვენ გულის ღვთისმოქმედ ვმართებს,
ჩვენ თავი უნდა ვაიძულოთ, როცა რომ დრო არ აქვს, ან გონია დრო არ აქვს, სხვა საქმეები უპირატესია, მონახოთ დრო, რომ წავიკითხოთ და დაუკვირდეთ, რა წერია, რას გვასწავლებს, როგორ უნდა ვიყოთ. ყველაფერზე პასუხი აქ წერია, და ეს შფოთია. აბა ის, რა თქმა უნდა, დღევანდელ ცხოვრებას ვერ ზურგს ვაქცევთ და ვერ ჩამორჩებით, მაგრამ ჩვენი ძირი ძლიერებისა ქრისტეა, რომელიც გვეუბნება. Ar aghăldet, ar ișpotot, ar ganikit. Pașii mărti daițas. Ambos, în asta mă tăi daveți. Peuri vihile, poriți tovel, magram, martali suli, arasodes armi helia, minahas, tum tovneli, da tu misi șuli, da momovali, arminahas, rom ca să ceșe popolicos. Ești ce înseamnă, natcon, cristiane, rulevis, tazarci daudi orzam, a sare vârf cu ambos. Vă mulțumesc, psams. Რომ დღეს და ყოველ წირვაზე ჩვენთან ერთად, უბრალოდ ჩვენ ვართ მათთან ერთად, ზეციურ ძალებთან, წმინდანებთან, ანგელოზებთან, თავად უფალი არის აქ წირვის დროს. ანგელოზები ემსახურებიან ის წირას, სხვებს, სულსისხლოს. ჩვენ მხოლოდ სასულიერონის თანამონაწილეობისა ღირსება მოცა და ვერზე დაგვიყარა. ასე რომ ეს დიდი დღესასწაული, ეს არის ტრაპეზის სერი საუფლო, რომელზედაც ჩვენ ყველანი მოწვეულები ვართ, რჩეულები ვართ. ოღონ ყველა უნდა ვცდილობდეთ, რომ ამ ტრაპეზის მადლს ზიარებას არ დავაკოდოთ. ფარისეველი იძახის, რომ მე ყველაფერს ვასრულებ და ხელს იშორს იმ მეზვერის მიმართულებით. Მაგრამ რა არის ფარისეულობა? Gabriel Kikoze, episcoposi Ambos. Fariseuloba Isa, roca paci, piroba șecras, tavisulbista. Roca sicrues, daume vogdeva, da, șeurigdeva. Sindisis mas, garegnul calbida, celul satnuie de bit, ceaciulbis, ceacefos. Da, bulși, sicrues, da, simurdes, itnes. Netmanul knas, Fariseul მსგავსად ვიყოთ. Სიცრუეს ვითმენდეთ და სინდისის ხმას ვახშობდეთ. Მეტი ჩვენი მართალია და პირუტნელი მსაჯულე. Მის წინაშე არ არის მეფე და გლახაკი. Მის წინაშე არ არის დიდი და პატარა. Მასთან მხოლოდ სიყვარულია. Და პირველი, ვინც რომ სამოთხეში სასუფეველში დაემკვიდრა, იყო ავაზაკი, რომელმაც დაინახა და შეინახა და თანდაბლად სთხოვა მასთან ერთად სასუფეველში ყოფნა. Ისე ჩვენ დიდი მაფისა სამზადისი იწყება. პირველი კვირა არის ფარისეველის და მეზურის, რომ ვისწავლოთ, როგორ უნდა ვიყოთ და როგორ არ უნდა ვიყოთ. Ასდა უკულოსანდა, ვინც ესეთად იცხოვრებს, მისია ორსავ სოფელში სიხარული და ცხონება. ამინ. ჩვენთანაც